გასაოცარი ამბავია რესპუბლიკელებისთვის გუგუშინდელი არჩევნების შემდეგ. ალ-საიდმა მიჩიგანში გაიმარჯვა. იცით ის გიჟი ისლამისტი ინტერნეტში, რომელიც ცდილობს ყველა მის იდეოლოგიებს დაუჭიროს მხარი და სენატში პირველი მუსლიმი გახდეს. მას მხარს უჭერენ სნიკო, ჰასან ბაიქერი და მეჰმედ დიანი. ყველა ის გიჟი ონლაინ ფიგურა, ვისაც სურს რომ ამერიკაში შარიათის კანონი გაბატონდეს. და ვიცით, თქვენ ფიქრობთ, რატო არის ეს კარგი ამბავი მირა? რატო უნდა გვინდოდეს რომ ესეთი ადამიანი გაიმარჯვოს? მე გეტყვით რატომ. იმიტომ რომ ის უპირისპირდებოდა ბევრად უფრო ზომიერ ადამიანს. და მიუხედავად იმისა, რომ მიჩიგანისთვის კარგი ამბავი არ არის, რომ ქალაქი სრულიად გაგიჟებულია და ასეთ გიჟ კაცს აძლევს მას, რა არის კარგი ამბავი? როცა ეს რადიკალი ისლამისტი დაუპირისპირდება თავის რესპუბლიკელ ოპონენტს, რამდენიმე თვეში რესპუბლიკელ ოპონენტს ბევრად მეტი შანსი აქვს გაიმარჯვოს, ვიდრე ექნებოდა უფრო ზომიერ დემოკრატ კანდიდატთან ბრძოლაში. და ამიტომ მიხარია ეს, რადგან კიდევ ერთხელ ჩვენ ვხედავთ, რომ ასეთ ისლამისტ ფსიქოპატებს აძლევენ ხმას და აყენებენ ძალაუფლების პოზიციებზე. და ეს ყველას გვახსენებს, რომ ჩვენ რეალურად სერიოზულ საფრთხეს ვეჯახებით, რომ მათ მართლა უნდათ ძალაუფლების ხელში ჩაგდება. მუნდანი მხოლოდ ერთჯერადი მოვლენა არ იყო. ეხლა ეს უკვე განმეორებადი ტენდენციაა. და თუ მართლა გსურთ ამერიკის გადარჩენა, ვერ შეძლებთ უბრალოდ გულბრილად იჯდეს და უხუროთ, როგორ მოდიან ეს ადამიანები ხელისუფლებაში. უნდა გააცნობიეროთ, რომ საჭიროა წინააღმდეგობის გაწევა, რასაც რესპუბლიკელები აპირებენ, მაგრამ ეს არ იყო ერთადერთი კარგი ამბავი, რაც გუშინ მოხდა, რადგან კორი ბუში ასევე დაამარცხა უესლი ბელნა, რაც ასევე კარგი ამბავია. ბოლო დღეებში კარგი პერიოდი გქონდა, რადგან ეს გიჟური კანდიდატები, რომლებიც ავცელებენ სიგიჟეს, სიძულვილს და მთრგუნველ იდეოლოგიებს, ან გვერდზე იწევიან, ან ხელისუფლებაში ხვდებიან, რაც ნიშნავს, რომ საბოლოო ძალაუფლებას დაკარგავენ. და მეგობრებო, უნდა გაიგოთ, ვინ არიან ამ ადამიანების მხარდამჭერები. ასე რომ ალბათ უკვე ნახეთ ნეით ფრიდმანის გამოძიება დირბორნზე, მიჩიგანში. ქსმენიათ დირბორნზე, მიჩიგანში, როგორ არის ეს ქალაქი ფაქტობრივად ისლამისტური და ცდილობს მიჩიგანის ხელში ჩაგდებას. მაგრამ გინახავთ, რა გამოავლინა ნეითმა ალ-საიდის ამომრჩევლებზე? გულისხმობ, უბრალოდ შეხედეთ ამას. ნიუ-იორკში ვიღებთ YouTube ვიდეოს სტივენსა და საიდს შორის მოახლოებულ არჩევნებზე. და ვეკითხებით ხალხს, ვის ამჯობინებენ შესახებ, ხო, ვის მოგება გირჩევნია? რას ფიქრობ, ძმაო? მე არაბი ვარ. ლიბანელი ვარ, ხო ასეა? ჰა. სტივენი აპეკის მხარდამჭერია. მართლა? კი, რა თქმა უნდა, ესეა. ის იღებს ფულს ეისგან. და ჩვენ არ მოგწონს აპექსი. ხო. დერატო არ. შენ რატო არ მოგწონს? შენ წარმოდგენაც არ გაქვს. შენ უბრალოდ ფიქრობ, რომ ეს ებრაელები აკონტროლებენ ამერიკას. მიზეზი რატომაც არ მოგწონს აიპაკი, ისაა რომ იცი. ყველაფერი, რასაც ისლამისტები ადანაშაულებენ ებრაელებს ან ისრაელს, სინამდვილეში მათი საკუთარი სტრატეგიაა. იმიტომ რომ რეალური ძალა, რომელიც ცდილობს კულისებში აკონტროლოს და საშინელი პოლიტიკური ზიანი მიაყენოს, არის ისეთი ორგანიზაციები, როგორიცაა ქეირი, იცი, ამერიკის ისლამის საბჭო, მუსლიმთა ურთიერთობების ორგანიზაციები. ეს იცი ძალიან კარგი სამოქალაქო პოლიტიკური ჯგუფია, რომელიც ყველას უყვარს და აგმერთებს, მაგრამ სინამდვილეში ისლამისტებსა და ტერორიზმს უჭერს მხარს. მაშინ როცა აიპაკი ამერიკელი ებრაელები არიან, რომლებიც ფიქრობენ, რომ ისრაელის მხარდაჭერა მათთვის კარგია. ეს ძალიან დიდი განსხვავებაა. მაგრამ რა თქმა უნდა, ისინი ყოველთვის თავიანთ სტრატეგიებს ატარებენ და ყველაფერს ებრაელებს აბრალებენ. რა მოსაწყენია? ჩვენს ქვეყანაში კი. და როცა ამბობთ, რომ აიპაკი აკონტროლებს ჩვენს ქვეყანას, მათთვის ვინც არ იცის, კონკრეტულად რას აკეთებენ ისინი? იმიტომ რომ ხორდასტათი უკვე იწყებს ამის გაცნობიერებას, ხომ ასეა? ანუ ისინი პოლიტიკოსებს ყიდულობენ. ხო. და პოლიტიკოსები იღებენ ყველა გადაწყვეტილებას. გულისხმობ, იმიტომ რომ ალ-საიდს არ ყიდულობენ. რა თქმა უნდა, არ იღებს მხარდაჭერას გიჟებისგან. რა თქმა უნდა არა, გულისხმობ, ეს არის ადამიანი, რომელიც რეალურად უჭერს მხარს ტერორიზმს, როგორც მალე ნახავთ. ხო. ხო. თუ პოლიტიკოსი იყიდი და რაღაც საკითხი წამოიჭრება, რომელიც პროისრაელურია, თქვათ, ხო? რა თქმა უნდა, მის მხარდაჭერას მისცემ. შეეცდები რომ გაატარო. არის რამე კონკრეტული, რაც გსურთ რომ გააკეთოს, როცა სენატორი გახდება. მაგალითად, რაიმე კონკრეტული, რასაც ელოდებით. არა, უბრალოდ თავის ხალხს ეიზრუნოს. თავის ხალხს ეიზრუნოს. დიახ. არ აქვს მნიშვნელობა, ებრაელი ხარ, არაბი თუ სხვა. დიახ. უბრალოდ მიხედე ამ საქმეს. ფული არა იყო, როგორც ყველა სხვები აკეთებენ ამ ქვეყანაში. მართალია. იცი? ესა პრობლემა. ხო. ყველა ქთამს ირებს. და ბევრი ფული ძმაო, ეს $10 არაა. არა, ეს დაახლოებით 40 მილიონია. ხო, ეს ხო, ბევრია. ეს უზარმაზარი ფულია. ვაკვირდებოდი მე. ამაზე ვკითხულობდი. ასე რომ, იცი, მიზეზის ნაწილი რატომაც დირბონში ჩამოვედით, ისიცაა, რომ ეს ძალიან საინტერესო ადგილია, რადგან ეს არის პირველი მუსლიმური უმრავლესობის ქალაქი ქვეყანაში. ხო, მართალია. და მგონია, რომ ეს სწორად არ ფიქსირდება. ანუ გინდა არასწორად დაფიქსირდე. არა, ვიცი, ეგ მინდა ვთქვა, იცი ხო, სწორად არა. აქ ყველა არაბი ცხოვრობს. მართალია. Mary is Arab. Val comes here for I'm Edgar in the ground to Paul. Yeah, იცი. ხო. და Mary შენ ამბობ რომ საბჭოს ასეა. წევრები ჩემი პირადი მეგობრები არიან. ხო. ეს მაღაზია აქ უკვე 70 წელია არსებობს. კარგი, იცი, ამაზე დროს არ დავხარჯავთ. გადახედე ნეით ფრიდომის გამოძიებას. მაგრამ რადგან საუბრობთ იმ ადამიანებზე, ვინც ალ-საიდის მსგავსებს უჭერს მხარს, გაგიკვირდება, რომ შესანიშნავი ჰასან ბაიქერი, იცი, ის კომუნისტი კაცი, რომელიც ფიქრობს, რომ ამერიკა იმსახურებდა 9/11-ს და უნდა რომ ქუჩაში გახვიდე და კაპიტალისტების სისხლი დაუარო.
და ეს ციტატა არა ჩემი აზრი, რა თქმა უნდა. Ho is სიურპრიზი. ალ-საიდის დიდი მხარდამჭერი იყო. მაგრამ სანამ გადავიდოდით იმაზე, როგორ უჭერს მხარს ჰასან ბაიქერი მას, მინდა ყველას შეგახსენოთ, ვინ არის ალ-საიდი თუ ჯერ კიდევ არ იცით. მოდით ნახოთ ეს ვიდეო Chloe O2 პოლიტიკიდან, რომელიც ძალიან კარგად ერკვევა ამ საკითხებში, უნდა თქვა. მოდით გავიცნოთ ნამდვილი პიჩი, რომელმაც გუშინ მიჩიგანში დემოკრატიული სენატის პრაიმერი მოიგო და რომელიც კალშის მიხედვით დიდი ალბათობით ნოემბერში ASSS-ს სენატორი გახდება. აბდულ ალ-საიდი. მან თქვა, რომ ამერიკა დაფუძნებულია რასიზმის იდეაზე და ძიუძველი ხალხების სისტემურ განადგურებაზე. მას შემდეგ, რაც ტერორისტის ძმამ Say-Hey Ohm მიჩიგანში საბავშვო ბაღში სროლა მოაწყო, მან თქვა, ნათქენი ადამიანები სხვებსაც ტკივილს აყენებენ. კარგი, ის კამპანიას აწარმოებდა და ძალიან ახლო მეგობარია ჰასან ბაიქერთან, ბიჭთან, რომელმაც თქვა, რომ ამერიკა იმსახურებდა 9/11-ს და რომ კაპიტალისტების სისხლი ქუჩებში უნდა დაიღვაროს. ის საკუთარ თავს ექიმს უწოდებს, მაგრამ მას არ აქვს სამედიცინო პრაქტიკის ლიცენზია. პოლიციელებს ფაშისტ ღორებს ეძახის და საიდუმოდ მილიონერია, თუმცა მდიდრებს სულს. როდესაც ისლამისტი დიქტატორი მარჩი გარდაიცვალა, მას ეს საუბარი უარი თქვა, რადგან თქვა, რომ მისი ამომრჩევლები გლოვაში იყვნენ. მისი სიძე ასევე ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული მუსლიმთა საძმოსთან და მისმა კამპანიამ $75,000 გადაურიცხა შავკანიანი პასტორის არასამთავრობო ორგანიზაციას, რათა ფაქტობრივად შეეძინა შავკანიანთა ხმები. როგორც გინდ, რაც შეეხება მის პოლიტიკას, მას სურს ISIS გაუქმება და მედიკერი ყველასთვის. ეს უბრალოდ გააუქმებს კერძო ჯანმრთელობის დაზღვევას. სადაც ეს სადეს ყველგან საშინლად ჩავარდა და მომსახურების ხარისხი მნიშვნელოვნად დაეცა. მას სურს აგრესიულად გაათავისუფლოს ადამიანები ციხიდან, კრიმინალები გამოუშვას და სინამდვილეში მას არ აქვს გეგმა რომ რამე გაასწოროს. მას უბრალოდ უნდა დაანგრიოს და გაანადგუროს ამერიკული ინსტიტუტები, რადგან ეს არის ახალი მემარცხენეობა, ანტიამერიკული. კარგი საქმეა დემოკრატებო. თქვენ თავად უწყობთ ხელს და აძლევთ ხმას თქვენს განადგურებას. და მემარჯვენე ფლანგზე Mike Rogersია. მან იმსახურა არმიაში, FBI-ში და კონგრესში. წლები გაატარა ტერორისტებზე ნადირობაში და ოსამა ბინ ლადენის სამართლებრივ პასუხისგებაში მიცემაში. კონგრესში მან შეამცირა გადასახადები, გააფართოვა ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა ღარიბებისთვის, შეამცირა რეგულაციები და გადასახადები ენერგეტიკის სექტორში, მცირე ბიზნესებისთვის. და მას უყვარს ამერიკა. თუ მიჩიგანში ვცხოვრობდი, არავინ რჩევდი იმ კაცს, რომელიც მარჯვენას ემხრობა. გარდა იმისა, რომ პრობლემა ეხლა ისაა, რომ მიჩიგანში უმრავლესობა ისლამია, არა მიჩიგან, დირბორნი და ეს სხვადასხვა ადგილები სულ უფრო და უფრო იზრდება. ამიტომ იმ ადამიანებს, ვინც დირბორნში, მიჩიგანში არ ცხოვრობენ, ანუ მათ, ვისაც დამოუკიდებლად შეუძლია აზროვნება, რეალურად უნდა წავიდნენ და სცადონ ცვლილებების შეტანა. აიჩიონ ის ადამიანები, ვინც ამერიკისთვის კარგია და არა ისინი, ვისაც უბრალოდ განადგურება სურს. და ჩვენ ვთქვით, განადგურებაზე ვისაუბრეთ, ხომ ასეა? თქვენ იცით განადგურება და ის ადამიანები, ვინც ასეთებს როგორც ალ-საიდი მხარს უჭერენ, სინამდვილეში რას წარმოადგენენ და რაში სჯერათ? ანუ ჰასან ბაიქერი ხომ იცით არა? ანუ თუ გაინტერესებთ პირდაპირ აქ არის საკუთარი პერსონით. თქვენ პირდაპირ ამ ოთახში ხართ. მე პირდაპირ ყველაზე უბრალოდ ჩაცმული პოლიტიკოსი ვარ ამერიკის ისტორიაში. აი ამას აკეთებს მემარცხენეები. ნახეთ, თქვენგან ერთ-ერთი ვართ, ან თქვენგან ერთ-ერთი. მუსლიმი მილიონერი. არა, თქვენგან ერთ-ერთი არა. მე ყოველთვის ვალში ვარ თქვენთან. არა, მაგრამ აი რა მოხდა. უკვე მე ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, იცი? ჩემთან სტრიმზე ხალხი სულ მოდის. მაგრამ როცა შენ თქვი მოდი წავიდეთ საარჩევნო აგიტაციაზე, მე ვერ მივხვდი რომ ეს სხვა რამე იყო. ეს სრულიად სხვა სამყაროა. ვერ მივხვდი რომ მედია ამას სრულიად სხვანაირად მიუდგებოდა. მე ამის შემდეგ არ მგონია ვინმეს ეგონა რომ მედია ასე მოიქცევდა. ყველა არხზე სრული პანიკა იყო. გამარჯობა. არა ყველა არხზე. ჩვენ იმდენად არ გვაინტერესებდა რომ ამაზე გვესაუბრა. მაგრამ ნახეთ, აი ისინი არიან საუკეთესო მეგობრები, მხარდამჭერები, ერთმანეთის მოყვარულები. მაგრამ კიდევ ერთი პატარა საკამათო საკითხი ტრიალებს ალ-საიდის გარშემო, რომელზეც ზოგ თქვენგან შეიძლება აზრი კონდეს. მიჩიგანის სენატის კანდიდატი აბდულ ალ-საიდი ამბობს, რომ მისი ინსტაგრამის ტაიმლაინზე ყოველი მესამე ვიდეო OnlyFans-ის მოდელია და ამის მიზეზად ალგორითმს ასახელებს. მე კი ისლამიზაციას ვადანაშაულებ. მაგალითად, თუ ინსტაგრამზე ხარ, დაფიქრ ჩემს ინსტაგრამის ანგარიზე, ჩემს გუნდს აქვს უდომა. და მაგალითად იმ რაღაცებს, რასაც ინსტაგრამზე უყურებ, ხო ესეა? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი for you word-ზე ხდება. მაგრამ მე დაახლოებით ყოველი მესამე ვიდეო, რომელიც თავისით გადადის, იქნება რომელიმე OnlyFans-ის მოდელი. და ეს იმიტომ ხდება, რომ ალგორითმმა დამინახა როგორც 40-ოდე წლის კაცი. როგორც ბენ შაპირო დავდეთ თავს, რომ ბენ შაპიროს ინსტაგრამის ფიდი სავსე არ არის OnlyFans-ის მოდელებით. იმიტომ არა, რომ ისიც 40 წლის კაცია. ეს უფრო იმაზეა დამოკიდებული, რა მოგწონს რონს, რაზე ჩერდები და რას უყურებ. და ეს ცოტა უხერხული აღიარებაა, არა გონია, რომ გიყვარს შიშველი გოგოების ყურება ინტერნეტში. ეს არ არის ზუსტად სწორი გზა, რომელსაც უნდა მიხვე. მაგრამ გოგოებო, საკმარისია აბდულ ალ-საიდზე საუბარი. ქლოისგან უკვე გაიგეთ, როგორი საშინელი ადამიანია ის. იცით რომ ის საშიშია, იცით ვინ აძლევს მას ხმას, ტერორისტების მხარდამჭერები, ისლამისტი გიჟები, დეირალ ბალახიდან მიჩიგანი. იცით რომ ჰასან ბაიქერი მას უჭერს მხარს, მაგრამ კიდე ვის უჭერს მხარს ჰასან ბაიქერი? იქერი, არ გაგიკვირდებათ როცა ამას გაიგებთ. კორი ბუში, რომელიც ღმერთს მადლობა გუშინ დამარცხდა. ანუ ეს არის კორი ბუში და ესაა მისი შეხედულებები. მათ მხოლოდ ის მოახერხეს, რომ უფრო რადიკალური გამხადეს. ასე რომ ეხლა თავად უნდა ეშინოდეთ. ხედავთ ახლა ისინი ნახავენ სხვა კორის. ეს მეორე მხარე ასე იქცევა. ეს დამარცხებული კორია, უბრალოდ ინფორმაციისთვის. მომისმინეთ, ნება მომეცით ეს თქვა. ბოლო რამდენიმე კვირაში ბევრად უფრო გავიზარდე. სულ სხვა გზით გავიზარდე. და ასე რომ რასაც ისინი ახლა მიიღებენ,
არაფერი ხდება ჩემს ცხოვრებაში ამაოდ. ასე რომ თუ ეს მოხდა, ეს იმიტომ მოხდა, რომ ასე უნდა ყოფილიყო. და ნება მომეცით თქვა. ეს მისი დამარცხების სიტყვა უბრალოდ ასე იცოდეთ. შეგინჩნევიათ, რომ მან ჯერ კიდევ არსებითზე არაფერი უთქვამს. ხო, არა, არ მიგვირს. იმიტომ რომ საქმე, რომელიც მე უნდა გავაკეთო და ნება მომეცით ეს თქვა. აპეკ მოვდივარ რომ შენი სამეფო დავანგრიო. მართლა ეს ისეთი დაბალი ინტელექტისაა. ეს აპექსია. აპექსიის მიზეზია, რატომაც ზოგჯერ როცა ხალხი იგებს და აიპაკი იმ ჯგუფისთვის არისო, თითქოს აიპაკ შენ მარცხდები. და როცა ის ადამიანი იგებს, ვისაც აიპაკი უჭერს მხარს, თითქოს აიპაკი ყველაფერს აკონტროლებს. ეს უბრალოდ საცოდავია. ეს პირდაპირ საცოდავია. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ის ადამიანია, ვისაც ჰასან პაიქერი უჭერდა მხარს და უყვარს, იმიტომ რომ იცით ჩვენ ვიცით, რომ მას პრობლემები აქვს და კარგი ამბავი ისაა, რომ უესლი ბელი, ის ადამიანი, ვინც აირჩიეს, მართლა კარგია. ეს ჰასან პაიქერია ქორიასთან ერთად. მე დიდი გულშემატკივარი ვარ. საოცარი ადამიანი, კორი ბუში, რომელიც შესანიშნავი მებრძოლია. თქვენ არ დააკნინებთ კორი ბუშს ამ სახლში. გულისმობ, ის უბრალოდ წააგებს. ასე რომ ეს ყველაფერი უნდა იცოდეთ და მადლობა ღმერთს უესლი ბელმა გაიმარჯვა. ის იყო ეგრეთ წოდების სკვოდის ნაწილი, რომელიც დემოკრატების ხელმძღვანელობაზე მარცხენა ფლანგიდან ზეწოლას ახდენდა. უესლი ბელი კი ბევრად უფრო მეტად იყო დემოკრატების ხელმძღვანელობასთან თანხვედრაში, ასე რომ კორი ბუშის გზავნილი აქ არ იმუშავა და ერთ შესაძლო მინიშნებას მოგცემ თუ რატომ. ის ეთაში უესლი ბელმა და მისმა მოკავშირეებმა 27-1-ის წინააღმდეგ დომინირებდნენ ედი ფაქტის მიხედვით. ეს სიგიჟეა და რაც არის კარგი ამბავიც და ცუდი ამბავიც. ცუდი ამბავი ისაა, რომ ამერიკაში ჯერ კიდევ არიან ფსიქოპატი ადამიანები, რომლებიც ფსიქოპატებს აპატებს აძლევენ ხმას და არიან ფსიქოპატები, რომლებიც ამას იყენებენ თავიანთ სასარგებლოდ და აფინანსებენ ამას. და არა, მე აიპაკზე არ ვსაუბრობ. მე ვსაუბრობ ისლამისტებზე, DSA-ზე, იმ გიჟულ ჯგუფებზე, რომლებიც ცდილობენ ხელისუფლებაში მოსვლას. კარგი ამბავი ისაა, რომ რესპუბლიკელები უკვე იწყებენ ამის შემჩნევას და შეუძლიათ საკუთარი თვალით დაინახონ ეს ყველაფერი. და შესაბამისად, თუ ისინი უხურებენ და თუ საკუთარი თვალით ხედავენ, გადით და დარწმუნდით, რომ იცით რას აკეთებთ. თქვენ ცდილობთ ცვლილების მოხდენას, რომ ისლამიზაცია და კომუნიზმი არ მოვიდეს და არ გაანადგუროს ამერიკა და დასავლეთი. მადლობა თუ ამ საკითხს ყურადღებას აქცევთ.